რაც ისად. რაც მინდისა სულისა და ჩვენ თან არს მერც. ვერთმა დააბლოცოთ, ვერთმა გაანახავთ ის კურთხევა, წყალობა, მადლი და სიკეთე ვერთმა არ მოგაგოთ. აბა ისევ და ისევ და მადლობი დაუწყოთ ეს ვიმართ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ მოდიხართ ისახურებაზე. ესრები თუ ისახურება ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მეუბნიხართ თამაში და მინდა რომ ეს სიმრავლე დიდი მარხვის შემდეგაც გავიწყდეს. ბრევრო ნამდვილად არაკლი არასდროს, მაგრამ რაღაც არის ესეთი საფრთხე, რომ არის ბრევრი, რომელიც მხოლოდ დიდი მარხვის ბრევრია და დიდი მარხვის შემდეგ ისინი ეკლესიაში არ დადიან. ესეთი სარწმუნოება არ არსებობს. მართო ადამიანი რომ დიდ მარხვაში იარუს ეკლესიაში და შემდეგ არ იარუს ეკლესიაში, ესეთი სარწმუნოება არ არსებობს. გამორიცხვა ქრისტიანობა არის ყოველდღიური შრომა საკუთარ თავზე. ყოველდღე უნდა შრომდეს ადამიანი. უნდა მარხულობდეს ეგრე ცხოვრება, ყოველდღე ქრისტიანობა მარხულობდეს. ანუ ასე ხარ დამარხვა, მეკითხარ კიდევაც სამარხვა დაიწყებოდა არის ადამიანმა უნდა დაიმარხოს ღვთისმცნებები. ანუ ის უნდა იმარხავდეს ღვთისმცნებებს თითი ცხოვრების განმავლობაში. ესა ნამდვილი ქრისტიანობა, ნამდვილი ეკლესიური ცხოვრება, როცა ადამიანი თითი ასეთ ცდილობს იმას, რომ ის ყოველდღე მიახლოს ქრისტეს, ყოველდღე დაუახლოს ქრისტეს, იმიტომ რომ არც ერთმა ჩვენგან არ ვიცით ამ ქვეყანას უდის დავტოვებს, უდის დავტოვებს ჩვენი სული და სხეული ამ ქვეყანას, ეს ჩვენ არ ვიცით. და უამრავი შემთხვევაა იმისა, ძალიან ბევრი შემთხვევაა იმისა, რომ ახალგაზრდა ადამიანი 21 წლის, 22-ის, 23-ის უცე ბეჭდში გარდაცვლა. მოსკვი ანალიზმა რაღაცა არც ცოტა რომ მსგავსი დაავადება ჰქონდა და მიუხედავად მისი პატარა ასაკისა, ადამიანი უცე გარდაცვლა. ერთ წამში შეიძლება ადამიანმა ამ ქვეყანას ეს ქვეყანა დატოვა. ძალიან ბევრი ამბობს ესეთ რამეს, რომ ისეთ ჩემი დრო დადგება და მე მოვალ ეკლესიაში. ახლა მზადარავა რამისთვის. ახლა არ შემიძლია რომ ეკლესიაში მოვიდე, ახლა ვერ დავიწყებ ამას და როდესღაც დადგება ჩემთვის ეს დრო და ჟამი. მაგრამ სამწუხაროდ შეიძლება შემთვის ეს დრო და ჟამი შეიძლება არ დადგეს. ახლა კიდევ უფრო სამწუხარო რეალობის წინაშე დავდგი ჩვენ სასრულმირები და თელიერი თელმისოფლიო უფრო ძიმე რეალობის წინაშე მოუწია ადამიანებს დადგომა. იცით რომ ადამიანს ისენი რომელიც დღეს ესე გამძნარებული თელმისოფლიოში და საშნად მოედო თელმისოფლიოს ესენი, იცით რომ როცა ადამიანს ესენი შეემთხვევა, სამწუხაროდ ჩვენ სასრულმირები ვერ ვახერხებთ მათთან მისვლას და ბოლო წამში მათ ახსენების ჩაბარებას. ჩვენ გლობის მანძილზე რაც ვდელი ვარ ხო ძალიან ბევრი ადამიანთან სიკვდილის აი რაღაცა ხე აი მისვლა ადამიანთან სიკვდილის წინ და მისი ახსარება ჩამბარებია, მიზიარები ადამიანის სიკვდილის წინ. რაღაცა ძალიან ბევრი ადამიანი ბოლო წამში მაინც მომზადებული შეხვედრა ღმერთთან შეხვედრას და ბოლოს ესე მომზადებული შეხვედრა ღმერთს. დღეს ზოგჯერ შეიძლება ადამიანს ამის საშუალებაც კი შეიძლება ადამიანს აღარ მიეცეს. შეიძლება მან გამოთქვა სინანული, მოინდომოს უკვე ამ სამ დაკავშირებით, რომ აი წინამდები შემოყვანეთ, ახსარებას ჩავაბარებ, ვიტყვი ახსარებას ვეზიარებ, მაგრამ შეიძლება ეს თქვენ აგერძალოს და შეიძლება შენთან ბოლო წუთებში მდევრი ვეღარ შემოვიდეს და შენ შეიძლება ამ ყველაფრის გარეშე დარჩე. იცის როგორი მძიმე მომენტი ადამიანისათვის, იმიტომ რომ ადამიანი კიდევ ღვთის გარეშე და ზიარების გარეშე და ახსარების გარეშე ადამიანის გამართება არის ძალიან ძნელი. დღეს ეკლესია სწავს დაწესებული წმინდა გრიგო პალამას თესალონიკელი მთავარეპისკოპოსის სენების დღეს. რატო ისენებს? ახლა წინაკვირას იყო მართლმადიდებლობის სენი, ანუ ეკლესია აღნიშნავდა მართლმადიდებლობის სენის. დღეს არის სენება წმინდა გრიგო პალამას, გრიგო თესალონიკელის. ვინ იყო ეს წმინდა, იცით თქვენ მისი ისტორია? ერთხელ ნაშერებად აღგო, შეიძლება არ აღგო მისი ცხოვრება წაკითხული. ეს არის მამა, რომელიც მე-14 საუკუნეში მოღვაწეობდა. ნახეთ ამდენი გამორჩეული მამა ყავს ეკლესიას, ხო ძალიან ბევრი მამა ყავს ეკლესიას. და მოღვაწეობა, მაგრამ რაღაც ეკლესია მხოლოდ ეს მოწყალი გამოარჩა და მისი კვირა არის. ანუ მისი კვირეული არის ახლა ეს კვირა. როგორც წინა კვირა იყო მართლმადიდებლობის ზეიმის კვირიაქე, ისე ეს კვირა არის წმინდა გრიგო პალამას კვირიაქე. შემდეგი კვირა მე როქე ჯვრის თაყვანის ზეიმის კვირა. რატო აწესებს ეკლესიას და რატო ისენებს ასე დიდ მამას ეკლესია? ერთი რამის გამო ეს მამა იყო დაუცხრომელი მებრძოლი ქრისტიანობისათვის და მართლმადიდებლობის დაცვისათვის. ამ ვიცითსა სარწმუნოებას. იცით თქვენ ეს ისტორია, როდესაც ერთ-ერთი ბერი კათოლიკე ვარლამი, რომელიც ჩამოვიდა ჩრდილოეთ იტალიიდან, ჩამოვიდა ჩრდილოეთ იტალიიდან, რომ ექადაგა მართლმადიდებლობის მიღება უნდა და ვიტომ ესეთი შეფარული სარწმუნოებით იყო მისული, იმიტომ რომ იცით რომ ჩრდილოეთ იტალია
მაინც იყო ის მარმადიდებლური იყო სამხრეთ იტალია ხოჩ მარმადიდებლური ვიდრე ჩრდილოეთ იტალია ბაცხაბო მაგრამ იქიდან ჩამოვიდა დაიწყო ქადაგება ნენება და ისიც რამის ქადაგება რომ იცინაი კათოლიკები ცდებიან და მარმადიდებლები ცდებიან სადღაც აი ჩვენს გვაქვს რაღაცა შეცდომა ჩვენ გვაქვს რაღაცა შემოდი რაღაცა შევიდეთ ესე ჩუმჩუმა დაიწყო ეს ლაპარაკი მე პირდაპირ უკვე მარმადიდებლობის შეკევაზე გადავიდა და შეუტია მარმადიდებლობას მე ღვთის ნაწილზე დაიწყო რომ ეს ღვთის ნაწილი ქართულის ფრაზე რითაც მე მოწვარი გარწა ეს იყო ხელთქმული ანუ ხელით შექმნილი ნაწილი და ეს არ იყო უხილავი ან ღვთისაგან შექმნილი ნაწილი ამას დაუპირისპირდა და წმინდა გრიგოლ პალომა ამის წინააღმდეგ წავიდა და ის ცხოვრება ამტკიცებდა ამას ის ეპისკოპოსებმა ციხეშიც კი ჩასვეს წარმოიდგინე ქრისტიანობის დაცვის გამო სამი მე ძალიან ბევრი თანჯაწარმა გაიარა სამწერმა დიდმა მამამ უამრავი თანჯაწარმა გაიარა სამწარი აწარმოები დაკუთვნა შეიძლება ის მოახლოვე კითხვა მართლმადიდებლობის ქრისტიანების მოახლოვე კითხვა რომ რატო არ შეიძლება ადამიანი იყოს ფასარკმოების იყოს კარგი ადამიანი კეთილი გულიანი თბილი და რატო არ შეიძლება რომ ის ცხონდეს მართალის სარწმუნოების გარეშე ანუ თუ მას მართალის სარწმუნოება და სწორი სარწმუნოება არ აქვს შეიძლება თუ არა მისი ცხონება და მას ძალიან ბევრი ადამიანი ამ კითხვას უაღწა თქვენ შეგვარ გვერდი დაგჭირეთ ეს კითხვა ზუსტად წინა ყური ამის ასული იყო რომ არ შეიძლება მართლმადიდებლობის გარეშე ადამიანის ცხონება ეს არის წარმოუდგენელი მაცხოვარი ესეც რამე სამბო სიტყვასიტყვით მაცხოვარი თავსაყარა ბეშტერია ვინცო მე ვარქოს ან ვინცო ქრისტე ვარქოს და ქრისტეს ნებისმიერი ბუნება არასწორად ასწავლოს ანუ ქრისტეს შესახებ არასწორი სწავლება მიაწოდოს ადამიანებს და ვინცმე ვარქოსო მეცო ვაკოკო მასო მამის ანუ ჩემი მამის წინაშე ანუ ადამიანი რო გარდაიცვლება მამათა სწავლების მიხედვით მას მამა ღმერთ სული წმინდა ღმერთი გადაჭ ღმერთი განჭს მაგრამ იესო ქრისტესგან განიჭება ყველა ადამიანი ანუ რა დამოკიდებულებაც ადამიანებს ჰქონდათ იესო ქრისტეს მიმართ აი ზუსტად იმ სარწმუნოებით განიჭებიან ადამიანები ღვთის წინაშე ანუ ნებისმიერი სწავლება რომელიც იესო ქრისტეს მიმართ იქნება არასდროს გამოყენებული ეს იქნება მონოფიზიტობა ანუ ქრისტეს ბუნების წინააღმდეგ რომ ჩვენს ჩვენ დიოფიზიტებს ჩვენ ვაკერებს ქრისტეს ორ ბუნებრობას ხო როგორც ვამოჩერო ღმერთი იყოს სული კაცი და ღმერთ იესო ქრისტე იყოს სული ღმერთი ამას ვამო ჩვენ მონოფიზიტები ამბობენ რომ ნათლისღების შემდეგ მან აცული ბუნება დატოვა იორდანეში და მან მიიღო მხოლოდ ღვთაებრივი ბუნებით იყო თემოცხოვრება და ისიც თაი რამხელა დარგობა სწავლების ეს ნიშავს იმას რომ ღვთაებრივი ბუნებას არ შეიძლება რომ მოშიგდეს ღვთაებრივი ბუნებას არ შეიძლება რომ დაწესდეს ღვთაებრივი ბუნებას არ შეიძლება რომ დაღალ დაემართოს ესეთი რამე გამორიცხულია და მაშინ ნათლისღების შემდეგ როცა მაცხოვარი უდაბნოში გადაგავიდა და 40 დღე მან იმართლა მაშინ მესოთერია სახარებაში რომ მოშიდა ქრისტეს ეს ყველაფერი ყოფილა თქმული ანუ თუ მას აცობრივი ბუნება არ ჰქონდა მას ვერ მოშიგდებოდა გამორიცხულია ესე კი რამე და როდესაც ანუ ის რო მაცხოვარი ჯვარზე გააკეს რასაც ახლა ჩვენ მართლობ რასაც ჩვენ გავს ქრისტიანები და თუ მაცხოვარს ხოლმე ღვთაებრივი ბუნება ჰქონდა და მას აცობრივი ბუნება არ ჰქონდა მაშინ ეს ჯვარც მაგ ყოფილა თქმული ანუ ღვთაებრივი ბუნება შენ ვერ ახერხე ღვთაებრივი ბუნებას შენ შეურაცხყოფას ვერ მიაღებ შენ საკუთარ თავს შეურაცხყოფ ღვთაებრივი ბუნებას ამას ვერაფერს ვერ დააზიანებ ღვთაებრივი ბუნებას გამორიცხულია რომ შენ ტანჯვა მიაყენო ტკივილი მიაყენო და ის კაცური ბუნებით ავიდა ჯვარზე კაცურმა ბუნება კაცურ ბუნებით ეთქინა რომელიც ეს განიცადა და როცა მონოფიზიტები ამას ამოყვენ ამის თელ მაცხოვრის მოღვაწეობაზე ვარს ამბობენ წარმოიდგინე ამიტომ რომ ეს ადამიანს თუ არასწორი სწავლება აქვს მისი ცხონება არის წარმოგონდა გაუკაი გაუჯერებელიც კი არის იმიტომ რომ ქრისტეს ვინც უარყოფს მას სახარება ეწერია მაშინ ეს სიტყვები უნდა ამოვიღო სახარებიდან მაშინ გამოვთქვათ რომ ეს სიტყვები ქრისტეს სიტყვები არის ტყუილი და სახარებაში ესეთი რამე წერია ვინცო ამ სახარებაში ერთი სიტყვა შეცვალოს ან ის რაც სახარებაში წერია არასწორად ასწავლოს რაც ამ სახარებაში სელი და დაავადებებია ჩამოთვლილიო ყველა სელი დაამართოს მას ანუ ეს ძალიან ძიმე განაჩენია ეს ადამიანებისათვის და ვინცო მოაკლოსო ერთი სიტყვა მაინც ამ სახარებას მას მოაკლდესო სადა სასხლეული ანუ ის დააკლდეს ღვთის დიდებას და ღვთის სიხარულს სადა სასხლეულში ამიტომაც არა მართლმადიდებლობა ეს სარწმუნოება ადამიანებას კარგად უნდა შეისწავლოს მით უმეტეს მართლმადიდებლობა რომელიც ამ დაზაში დადიხართ ამიტომაც არის რომ დღეს ამ საოცარი წმინდანის სერების ღია და დღეს იმით რომ კითხობდი ქადაგებებს განმარტებას დღევანდელი დღის ამ წმინდანის ცხოვრებას დღევანდელ დღესთან დაკავშირებით
ესეთი რამე უწერია წმინდა გაბრიელ კიკოძეს, ეს ესეთ რამეს ამბობს. ეს საოცარი მამა, საოცარი დიდი მამა, აი ესეთ ამ თემაზე საუბრობს, რომ აი დღესო ეს არის 20 საუკუნის დასაწყისი და მე 20 საუკუნის დასაწყისში რაღაცა დაიწყო. როგორი სწავლებები, იცით, აი თანამედროვე სწავლება, რომ იცით, თავარია კარგი ადამიანი ხო, რა მნიშვნელობა აქვს ახალი სიმწამზე არცავს, თავარეში კარგი ადამიანი ხო და რა შეშია მარხვა, რატო უნდა იმარხოს ადამიანმა, თავარეში კარგი ადამიანი ხო, ბოროტებას არ აკეთებდა და ხა, რა შეშია ხა, იმოცებ თუ არ იმოცებ. თავარია ბოროტება არ გააკეთო ხა, ლოცვას წაიკითხავ თუ არ წაიკითხავ, რა მნიშვნელობა აქვს. მაგერა ვიღაცა რომ ლოცვას რო კითხოს, აშიდერგებს, აგერ, ჩემზე ვარ და ჩემს სუდია. აგერადმე რომ მარხულობს, ამიშოლობა აქვს, აგერ მარხულობს, მაგრამ საშად იქცევა ადამიანი და ამიშოლობა აქვს, ამას ესეთი ტენდენცია დაიწყო, მაშინ ეს აი ლიბერალური და ესე დამოკიდებულება რაც დღეს ძალიან გავრცელებულია დღეს ჩვენს ქვეყანაში და ძალიან ესე მარტივად მიუშვეს ადამიანები ეს ყველაფერი და ძალიან მარტივად ეგუებენ ადამიანები ამ ყველაფერს. და ეს რამეს ამბობს, რომ წარმოუდგენელი ადამიანი, ეს არის წმინდანი ამბობს ამას, წარმოუდგენელი ადამიანი არასწორი სწავლება თუ აქვს ადამიანს, არასწორად უცხოვრის ადამიანს და მას სწორი შეხედულება არ აქვს ქრისტესთან დაკავშირებით, ის ვერაფერ ცხოვრება, მარტო საქმე ადამიანს ვერაცხოვრის. და მოხავს ამისთვის წმინდა მოციქულის სიტყვები, მოხავს ეკლესიის მოსწავლე, რომ ადამიანიო, სიტყვა საქმის გარეშე მკვდარია და საქმის სიტყვის გარეშე მკვდარია. ანუ ადამიანი მხოლოდ სიტყვით ვერცხოვრება და ადამიანი მხოლოდ საქმით ვერცხოვრება. ანუ ადამიანო მარტო ის უკვას რომ ღმერთის წამდა, სწორად აღიარებდა სამსახურო დოგმატურად, სწორად იცოდეს ქრისტეს შესახებ თემი სწავლებები, ყველაფერი და არც ეშინებოდეს მას სწავლება, თუ მისი საქმე მისი პასანერთან შეერთებული არ არის და ის თუ არასწორად ცხოვრობს, ანუ კი სწორად წავს, არ არის სწავლებას, მაგრამ არასწორად ცხოვრობს, განიკითხავს, ლუშობს, ბილცითყავს, მეგობარზე ჭორავს, უსუკან ესე იქცევა და ამბობს, სწორი სარწმუნოება აქვს. ეს მას ვერაცხოვრობს, თუ საქმეც სარწმუნოებასთან ერთად არის. ამ ისო მარკო შეიძლება ქრისტე ქრისტე და სწორად წამს და ეკლესია მიყვარს, ვაღიარებ ყველაფერს, ეს ადამიანს მაცხოვრებელი არ არის. თუ ამ სიტყვასთან ერთად საქმეც არ არის. და ესევე, თუ ადამიანს მარტო საქმე აქვს და მარტო კეთილ საქმეებს აკეთებს, თუნდაც არ ჩადის ცოდებს, არ აშავებს არაფერს, რაღაცა და არ წამს ამ ყველაფერს, რის გამოც მაცხოვარი ჯვარზე გაიყო და რის გამოც ახლა დღეს წინ ეკლესია მარტოა. და რა პატივისცემასაც გამოხატავს, რა პატივისცემასაც ეკლესია გამოხატავს ღვთის მიმართ და ეკლესია და კრებული, ამსაკრებული, რასაც გამოხატავს და თუ ამას ადამიანი არ აღიარებს ამ ყველაფერს, ამ საქმეებს, მისი საქმეც მკვდარია. იმიტომ რომ მას ამის აღიარება არ აქვს. ის ამას არ აღიარებს და არის შესაკრებელი ეკლესია, მხოლოდ ახლა ეს კონკრეტული ეკლესია კი არ არის. ეკლესია არის ყველა ის მაღმოდებული ეკლესია, რომელიც მთელ სოფიოშია გამფერი, ანუ დღესო ჩვენ აქ წიმას ვატარებთ, ხო? და წირო დარგებობთ ამერიკაში, იტალიაში, მაღმოდებულად ხო, გერმანიაში, რუსეთში, საბერნეთში, რუმინეთში, ისრაელში, მშობლობა არ აქვს. ჩვენ ყველანი ერთი აზრზე ვართ და ერთი ბარძიმიდან ვეზიარებთ, ყველანი ერთ ქრისტეს ვეზიარებთ. ეს არის ერთობა. და როდესაც ამ ერთობაში ვიღაცას რამე განსხვავება შეაქვს, და არასწორი სწავლება შეაქვს ამ ერთობაში, ის ამ ერთობიდან უკვე თავისთავად გადის. თუ რამე არასწორი სწავლება შემოგდეს ადამიანი ამ ერთობაში, ამიტომ ამ ერთობის დარგვა არ შეიძლება. ამისთვის არის უამრავი კრება ჩატარდა, წარმოგიდგენთ, ისიც აი სოფლიო კრებების ისტორიას თუ გაეცნობთ, თქვენ ნახავთ რომ ერთი სიტყვის გამო, აი წამსის ერთი სიტყვის გამო თვეობით მიმდინარეობდა საეკლესიო კრებები. თვე წარმოგიდგენთ, რამოდენიმე ზოგი კრება 2-3 თვე გაგრძელებოდა და გამათი ყოფილა რომ ერთ ამ ერთ სიტყვაზე ამ და ის ერთი სიტყვის მერე განსხვავების გამო, ამ ერთის განსხვავების გამო გამოაყოფოდა ეს ადამიანები ეკლესიას და ისინი უკვე ეკლესიის ერთობაში არ ერთვებოდა. წარმოიდგინეთ, ერთი სიტყვის არასწორად სწავლების შემთხვევაში და დღეს ნახე როგორი გამარტივებული სწავლა დღეს ერთიანი ლოცვები მერე და ეს სხვა როგორ გამარტივდა ეს ყველაფერი. არ დამისთვის ეკლესიის მამები თელ თავს დებდნენ, წარმოიდგინეთ, გადასახლებაში მიდიოდნენ, აწამებდნენ ამის გამო მამებს. პირულ კრებაზე წერია მსოფლიო პირველი კრება, როცა იყო, წარმოიდგინეთ, კონსტანტინე დიდი რო შევიდა პირულ კრებაზე და მისთვის ტახტი იყო გამზადებული, მსოფლიო კრებაზე ტახტი იყო გამზადებული, სადაც იმპერატორი და დაბრძანებული იყო მისი ბრძანებით შეიკრება ეს პირველი კრება და რო შევიდა კრებაზე, რო შეხედა ამ ეპისკოპოსებს, ვეღარ დაჭდაო ტახტზე კონსტანტინე დიდი, ვერაფერი გამოდი, იმიტომ რომ რო ნახა ეს ეპისკოპოსები, ზოგს ხელი მოჭრილი, ზოგს ენა ამოგლეჯილი, ზოგი თვალი ისეთი
დაცამები პრესეპტორისი აცამებდნენ ეპისკოპოსებს ამ სარწმუნოების დაცვის გამო და რომ ნახა ესეთი ესეთ მდგომარეობაში ეპისკოპოსები ვეღარ იკადრო ტახტზე დამჯდარიყო სარწმუნოების გამო როგორ ეწამებოდნენ წარმოიდგინეთ რომ ის სარწმუნოება სწორად მოვიტანა დღევანდელ დღემდე და დღეს ვიღაცები ესე მარტივად ესე ისე საუბრობენ ამ სარწმუნოებაზე მარტივად საუბრობენ წარმოიდგინეთ აი მე რა შენ ისრომე და შეცვალ ეს ადამიანი როგორ შეიძლება ისეთი მიიღო ადამიანი როგორიც არის შეიძლება და შეცვალ ისეთი უნდა მიიღო როგორიც არის მაგრამ მე შენ მისი შეცვალა დაიწყო წარმოგიდგენთ ახლა ჩვენ მდგომარეობას ასრულებდი თქვენ რომ მოდიხართ ეკლესიაში როგორებიც ხართ ისეთებს ხო გიღებთ უნებრივია ცოტვაში არ აქვს მშობლობა რომელიც მოხდით აბორტით საკუთარი შვილის მკვლელობით ნარკომანიით ლოტობით აზარტული თამაშებით განკითხვით ბრუშობით ამ ცოტვებით ხო მოხდით ჩვენ და ჩვენ რო წარმოგინეს შენ რო გუთქვენ მდგომარეობას და თქვენი გამოსწორება რო არ დავიწყოთ და რომ ვთქვათ რომ მე რო ესეთები ხარ თიხავთ ესეთები გმერცხო მაინც ყველა უკვე სა პრობლემა თიხავთ ესეთები გააძლეთ ნარკომანიაში და ნარკომანობაში ყოფნა ლოცობაში ყოფნა გამკითხვაში მუშობაში რა პრობლემა გმერცხი ხო მოწყალი გმერცხო ყველა ადამიანი უყარს თიხავთ და იცხოვრეთ ეს თავარია ხო ეკლესიაში მოხვედით და რა მშულობობს ახლა როგორ იყიდეთ თავი ახახარ თავი მოსულები ხარ მე ყოველთვის გაზიარებ აბიხო ყოველას დაგხვავს აბიხო თქვენი ცხოვრება ხო დაინგრევა აბიხო თქვენი ცხოვრება ხო განადგურდება ჩვენ რომ შემოგვიყვეთ თქვენ ამ მდგომარეობას ის ერთია რომ ვიღებ ისეთი როგორიც ხარ თუნდაც კიდე დაიმორო თუნდაც ისევ ზადავარო შენ ისევ ჩაგეხუტო ისევ მიგიღო ისევ შენი ვიბრძოლო ისევ შენი გამოსწორების მნიშვნელობა გლობა ეგა ათაჟერო წაიქცე ათაჟერ ზადავარ შენი გამოგიწოდოთ რომ ღმერთიც ამას აკეთებს მაგრამ ადამიანმა ცოდვის გამართლება დაიწყო, ადამიანმა არასწორი სწავლების გამართლება დაიწყო, ეს ყოველად მიუღებელია. იმიტომ რომ სხვანაირად აღარ მოციქულები აბა წარმოთებში როგორ მივიდნენ ისეთ არასწორი სწავლება ხომ არ თიხა. დიახაც მიდიოდნენ წარმოთებში და მათ უკადავდნენ სწორ წერას იმანდანაკად, შდებოდნენ, საუბრობდნენ, სიმოს გამოხატავდნენ. რატო? იმიტომ რომ ისინი ეს შემოეყარა და ჩვენ ვისაც არასწორი სწავლება აქვს ჩვენ ისკი არ მოკონდეს შენ რა წარწმები და ისე ხელის გაშორა და შენ დაიწყობი ამის ისკი არ მოკონდეს ის ადამიანი და გებრალებოდეს და მის მართ უნდა კონდეს საოცარი სიტყვა რომ ის ადამიანი არასწორად ცხოვრობს გონებრივად სხეულებრივად ან ფიზიკური ცოდვებით და მის გამოსწორებას შენ და ფიქრობდე და ესე ხელის გვერდ ადამიანს ვერ გამოსწორებ აი სამცხოვრად აღმოსწორებ ზოგ მართმადიდებს რომ გაიგებ რომ სხვა სარწმუნოების სამსარებელია და გაიგებ რომ რაღაცა ისე ცერია ძალიან საშიშო ეს კიდევ მეორე უკიდურესობა და მეორე სიმძიმეა. არ შეიძლება ყველა ადამიანი ღვთისხატება და მსგავსება, რამდენი ადამიანი ყოფილა არასწორი წალობით ცხოვრობდა და დღეს საოცარ სიმაღლეზე არის, მე გიყვებოდით შარშან დიდ მარხვაში. იცით რომ და სოფლიოში როცა წირვალოცვა შეწყდა და თითქმის ყველა მართლმადიდებელმა ეკლესიამ სამწუხაროდ ხალხის გარეშე წირვალოცვა შეწყდეს, ესენი ხალხთან ერთად წირვებს აღარ ატარებდნენ და ცარიელ ტაძრებში წირავდნენ სასროფილები. ხალხის გარეშე ესეთი რაღაცა მოხდა, ესეთ სამწუხარო ფაქტი წარმოიდგინეთ. ერთ-ერთი მგლელი არის, რომელიც ამერიკაში მსახურობს, მამა სერაფიმე. ინგლისელი არის, წარმოშობით, მაგრამ ამერიკაში ცხოვრობს. არის ანგლიკანი იყო, თან ურწმუნი ანგლიკანი, რაღაცა, მაგრამ ნელა რაღაცა მისი ცხოვრება შეიცვალა. ამერიკანი იყო, ვიღაცა რა ხა, მასაც უბრალოდ მოხცეულობენ. აი სიატონო შეხვედრია, შეხვევი თურმე, როცა საბერძნეთში იყო და მივიდა და აი სიატონმა ისეთ მილად დაალაპარაკა, ისეთ მილად მიიღო, აი სიატონმა რომ აი ეს ათონცნა პაისატონის საუბრის შემდეგ მისი ცხოვრება შეიცვალა. ახლა პაწმინდა პაისონი მოქცეოდა, მაგრამ შენ ახლა აფლიკანი ხარ და მოგამეკარები და ჩემთან და მოსაუბრებ. ერთადერთი სიტყვა უხარ რომ შენ ესე ვერ გადარჩები და ძალიან თქვილა ესეთი წარმოგიდგენ. ის რაც როგორ შეიძლება და რაც შეცხოვრა პაისონმა ხარ. ეს შენ არ გაცხონებსო და წაწმდებიო. და იფიქრი ამაზეო და იმის ფიქრი მივიდა მარფადებობაზე. ერთი სიტყვა თან და ესე თავი შევკითხავ და დავთავდა ერთი და დღეს მდელი 10 შვილის ნამა 10 შვილიდან ორი გოგო მონაზონი ხავს ორი ბიჭი მონაზონი ხავს და ორი გოგო სასწაულად ემზადება რომ სასწაულიდან გახდეს და ესე მოღვაწეობს და ესე დროშთა ყველგან წირვა შეწყდა ამ ადამიანმა წირვა არ შეწყდა ატარებდა ხალხთან ერთად წირვას მაინც იცოდა რომ შეიძლება ამის გამო დაეჭირა შეიძლება ამის გამო პრობლემა შეკრებოდა შეიძლება ის კარა გლობას კი გააჭირებდა ეპისკოპოსებს მისთვის რომ ესე წირვას ატარებდა მაგრამ მან ღმერთის გამო ეს სიყვარულეს ესე სიყვარულს რა ჩაატარა და ესეთ ადამიანს აღარ რადგან ამერიკანი იყო ესე რუსასა დაალაპარაკებოდა უხეშა და უკეთა რა შედეგს მიიღებდა ესეთი მოდელი მართლმადებლობას არ ეპოვებოდა ამიტომ ჩვენ ყველას მართ უნდა იყოს ძალიან თბილი და ძალიან გულიან დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს ადამიანთან და ამიშას ისე რომ მართლმადებელი ხარ ამით იამაყო და ვახმე ყველაზე მაგარი ვარ და თქვენ ყველანი საქმეში შულები ხარ იყო დრო თქვენც არიყავთ ეკლესიურები
იყო დრო თქვენს არ მახულობდით. იყო დრო თქვენ წარმოგდგენთ წითელ პარასკევს, ხორს ჭამდით. მაცხოვრი ჯვარცმის დღეს, ნებისმიერაში არ მახულობდით, არიცავდით ამ საფურებას. თქვენთანაც იყო ეს დრო. იყო დრო რომ რუშობდით, იპარავდით, განეკითხავდით საკუთარშვილებს, უცხო შეყვაშვილდით და ნაკავში ამდებდით. და შეეძამოდგინე როგორ აქვს უფლება სხვა განეკითხო და სხვაზე მე ეს ელაპარაკო არანაირად, მაგრამ ის რო სიმართლე ვიცოდეთ, ეს აუცილებელია, რომ დაგვაცხონებს და არ გვაცხონებს და რომელიც სწავლება ადამიანს უცხო წინაშე წარმატებას მოუტანს და ცხონებას და გასწავლება ადამიანს დაუყოვნებს და დაანაგურებს. მერფა დაგუცხოთ, მერფა გარდახარეთ და ეს ყურხევა წყალობა და მატერიალს გავთქვა. ძალიან დიდი მამის წმინდა ამბროსი ხელოვანის ცნებებია. ჩემი ერთ-ერთი უსაფარესი წმინდანის დრო მე და ხელაია მქონს და რაღაცა ბავშვებიდან სულ კომუნისტური პერიოდა მოყოლებული, სულ მესმოდა ბაბუაჩები, სულ საუბრდა რომ ჩვენ წინაპრებში ძველი მყავდა რომ მას ტაძარი არ დაუთმო. კომუნისტებსო და ამის გამო ის ციხეში მოხვდა, არც იცოდა ჩვენ ბაბუაჩებმა და ამიტომ ის პატრიარქი ვეგეც კი არ იცოდა კომუნისტების დროს და ისე ყველამდე ხოლმე და სულ ბავშვებიდან მესმოდა რომ ვიღაცა იყო მოდელი რომელმაც რაღაცა თავი გაწია ქვეყნისთვის, ერისთვის, ეკლესიისთვის, ეკლესიის მისიმედი არავის არ დაუთმო და მთელი არსებით შეეცადა ბავშვებიდან ეს მოსმოდა და პირველი წიგნი რომელიც წავიკითხე წმინდანის ცხოვრება იყო წმინდა ამბროსის ხელაია ცხოვრება ბაბუაჩემს აჩუქეს რომ იცოდა რომ ხელაია იყო ერთ-ერთმა მისამეგობარმა ჩაკონტანა ეს რომ გამოგვიდა ეს და პირველი წიგნი იყო რომ წავიკითხე და საოცრად მოხვდა მაშინ გულში ეს სიტყვები რომ წმინდა ამბროსის ხელაია სიტყვები როდესაც მას სასამართლოზე უხეს ბოლოს ფაქტა ეს რამქო რომ გული ჩემიო ღმერთზე გული სული ჩემიო ღმერთზე კუთვნისო გული ჩემი სამჩემს სამშობლოს ჩემს მიწაწყალს ჩემს ქვეყანას ეკუთვნის და სხეულიო თქვენთვის მომიციაო ჯალათებო და რაც კიდე ეს ჩვენ ამ სხეულს როგორც კიდე ისე მოიქეთ მე სხეული არ მაინტერესებს თავარია ჩემი სული ღმერთთან არის და ჩემი გული ჩემს სამშობლოსთან არის და რაღაც ეკიდან დავისახე ეს მიზანს რომ ჩემი სული სულ ღმერთთან ყოფილიყო და ჩემი გული ჩემს სამშობლოს და ჩემს ქვეყანაშო თეგასებით მოიმსახუროს და მინდა თქვენც ეს სიტყვები გულში ჩაიბიჭოთ რომ თქვენი სული სულ ღმერთთან იყოს აზიდული სულ ღვთისინაშე იყოს თქვენი სული და თქვენი გული თქვენ სამშობლოსთან იყოს თქვენი სამშობლოს საფურებაში გაგეტარებინოთ ეს და სხეულს როგორც კიდე ისე მოექცეს ერი ამას მშულობა არ ამცა წმინდანები ამით ეწამებოდნენ და მიდიოდნენ ამას იმიტომ რომ მათ თავარია თავარი საუნჯე თავარი მარადის საუნჯე მათ ღმერთთან კონდა და ღმერთში იყოს მათი საუნჯე და ხვალარი წმინდა ამის ხელესენების და ისიც რომ სიონის საფანტაზაშია დაგძალული და 6 საათზე მე მივა სიონის ტაძარში და პარანზეს წესადაგოს ჩვენ რამდენი წელი უკვე სულ ესე ყოველთვის მისი ზენების დღეს 6 საათზე ვიკრიბებით სიონის ტაძარში ჩვენი მეგობრები მეგობრები ჩვენი მოგვარეების ის გვარი წარმოადგენელი და 6 საათზე ვიცხოვრო პარანის ყოველთვის სიონის საკათაზაში და თუ რომელიმე თქვენგანს გეკნება საშუალება კარგი იქნება რომ მოხვიდეთ და რაღაცა პარანისი გადავიხადოთ წმინდა ამბროსის ხელაესი სიონში 6 საათზე მერქვა დააგოცოთ გადახარო და ის კურთხევა წყალობა და მადრი არ უფახლოს ამინი დღეს 4 საათზე ჩატარდება 7-ის ზეცება დღეს და ყველა კვირას ანუ დიდი მარტის ყველა კვირაში ჩვენ გადაგვიდა სენი და ეპიდემია ესე გავრცელებულია ესე მოიგეთ მაგრამ რომ ყველა კვირას 4 საათზე ჩავატარებ ზეცება 7 ზეცებას მერთვა დაგოცოთ და გადახარეთ